საკრებულოს თავმჯდომარის ახალი ინიციატივა ირაკლი შიხიაშვილის გადაწყვეტილებით ხვალიდან საკრებულოში ღია კარის დღეები დაიწყება. მოქალაქეებს შეუძლიათ საკუთარი პრობლემებით ქალაქის საკრებულოს ყოველ ხუთშაბათს დილის 11 საათიდან მიმართონ. მათ პირადად შეხვდება საკრებულოს თავმჯდომარე და პრობლემების მოგვარებაში დაეხმარება. ირაკლი შიხიაშვილის თქმით, შეხვედრებს სისტემატური ხასიათი ექნება და მანამ გაგრძელდება, ვიდრე ამის აუცილებლობა იქნება. შეიძლება ბევრი განაწყენებული ადამიანი, მართალია ჩვენ მათთვის შეიძლება არაფერი კონკრეტულად არ დაგვიშავებია, მაგრამ მე როგორც საკრებულოს თავმჯდომარე ვაგრძელებ იმ ტრადიციას, რომელიც დაწყებული მქონდა ჩემი საკრებულოს წევრობის პერიოდში და ყოველთვის მქონდა ხუთშაბათობით მიღება მოსახლეობის, გავაგრძელებთ ასევე და მინდა ვუთხრა თბილისელებს, რომ საკრებულოს კარი ყოველთვის იქნება მათთვის ღია და ყოველთვის მათ საჭირბოროტო საკითხებს, რაც იქნება მათთვის სასწრაფოდ და ან რაღაც გრძელვადიან პერსპექტივაში გადასაწყვეტი და გასაკეთებელი, ჩვენ მზად ვართ, ვინაიდან სრულად ვიზიარებთ პასუხისმგებლობას, რომელიც მათ თავიანთი არჩევანით დაგვაკისრეს.